მარშმელოზე შეყვარებული პაატა. ზდაროვა პაატა, მარშმელოები ხო არ გაგისწორდებოდა? დრ კაიფობ? ეს ჩემი საყვარელი მარშმელოებია, კახური ვირის მარშმელოები. მე ვიცოდი რომ გევასებოდა აგი მარშმელოები, ასე არაა პაატა ჯან? ბუზუ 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 ბუ ჰე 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 ჰე. მე ვასება არა, ეხა კუტუ მაგ კუტუ კიდე. თუმცა რახან შენ შემომთავაზე ჩემო სიცოცხლის ელექსირი რო ერთ ცალს ავიღებ. თუ არ გინდა სულ არ მახატია. არა არა, მაინც აქა. მე არ მithქვამს რომ არ მინდა. ვახ, კაროჩე, გინდა თუ არა ეხა ერთი ცალი მოგცე? ისა კაი, რახან შემომთავაზე მომეცი. შენ შვილო ტვინში ბუასილი გაქვს? ისა უბრალოდ უარის თქმა არ გამომივიდოდა სწორად ხომ აზე ხარ? ოი რა შობი, მე ხო არ მithქვამს რო არ მინდოდა, შენ ლეღვო შენა. მოდი აქ, მოდი, ოხ, მოდი აქ, აი, მოდი აქ, აი, ახშენი, მოდი აქ. აუ კაროჩე რა, ამათმა კიდე დაიწყეს. მოდი, აი. ნეტა შეგარ ქონდეთ რა. მოდი, შენი. ვახ ჩემი! ამ უაზრო კამათის დროს თან მონასახე ჩემ სახესთან ზედმეტად ახლოს მოექცა. რა შობი? შენ შემთხვევით იმაში ხო არა გაქვს? შენ საერთოდ აზრზე ხარ ეს ყველაფერი რას ნიშნავს? შენი პირი? არა, არ ვარ აზრზე. ჰა? რაო? ბოლოს და ბოლოს გინდა ერთი ცალი თუ არა ბლედ? კი მინდა, კი. ჯანდაბა ეს ის მომენტია როცა მინდა, მაგრამ ვერ ავიღებ, რა ვქნა? ერთი მაგის დედის ტრაქშიც ვიქეიფე და აი ერთი მომე. What the fuck? აჰა, აიღე. აუ მგითხარი, არა მეთქი, არ მინდა, არა, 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 არა. ამ გოგოს გონი მართლა ევასება პაატა, როგორც ჩანს. მოდი აქ, მოდი აქ, მოხსე, მოდი, აი. სრულიად. კაი პაატა, გატეხილში ხომ არ ხარ? ოპა, თამუნა გაიჩიტა წო. ნახე რა გაგიძრე? ოღონდ მარტო ვერ შევჭამ, მერე შენსავით გავსუქდები. მე მართლა? მაშინ იქნებ ერთი პაჩკა უკან დააბრუნო. აუ პაატა, დღეს საღამოს გცალია? ეს იმაზე იქნება დამოკიდებული ერთ ცალ პაჩკას დააბრუნებ უკან თუ არა, გეიგე? გაიხარე ძმაო. მაიცადე ქა? კარგი ხო მე გადავიხდი, ორჯერ მეც გადავიხდი. თუ ასე იყვირებ ხალხს ცუდი წარმოდგენა დარჩება. გააკეთე მხოლოდ ეს ერთი რამე, რასაც მე გეუბნები და შეგიძლია ეს ერთი პაჩკა უკან ტრაქში გაიკეთო. ცვე ჩიტო. კარგი ხო გავიგე. ხო და მაშინ ბავშვი. რაო? რა ბავშვი? ბავშვი გავაკეთოთო? ისა რა ქვია თამუნა, კაროჩე ალიგატორა იმ დღისთვის. საჩუქართან ერთად? ხო, ბავშვის სარდინის საშიმის თუ რაღაც ყლეობა მოგიტანე. სიმართლე გითხრა, მართლა კარგი გემოვნება ქონია. ვაიმე გაჩერდი, თორე გავწითელდები მაიმუნის ტრაკივით. რესპექტი ჩემგან. რესპექტი? როგორც ჩანს, ამ ყველაფერმა ის ძალიან მაგრად გაახარა. ამიტომ ყველაფერი რიგზეა. საქმად იქ.